ახალგაზრდებო გამარჯობათ საქართველოს ახალგაზრდებს მოგესალმებით რატო ახლა თქვენ იმენა თქვენთან მაგ რა მინდა გითხრათ იცი ჩემო თბილო ბიჭებო და გოგონებო ერთი რაღაცა იცოდეთ რომ პირველ რიგში ყველა კაი ბიჭს და კაი ბიჭად ვისაც მოაქვს თავი და ვინც მისთავს უყურებს როგორც კაი ბიჭს კაი ბიჭობა იმაზე კი არა რომ ქუჩაში იდგე ბირჟაზე და საქმეები და რაღაცა არჩიო და ეს არა კაი ბიჭობა არის პატიოსნება პირველ რიგში ყველა ქურდები თუ გინდა აიღეთ ადრე რომ იყო აი განაბები ბლაგაროდნები იყვნენ ყველა და ახლაც ეგრეა არაფერი არ შეცვლილა ბლაგაროდნები ბლაგაროდства არის ქართულად გადაგითარგმნის ვინმე ბლაგაროდства მერე ჩესტ სინდისი მერე სიტყვა პასუხი უფროსი ადამიანის დაფასება სიყვარული დედის მამის ძმის დის ოჯახი რო იცოდეთ არის პრევიშე всего ყველაზე წინ არის ოჯახი არავინ არ მითხრას რომ კაცო მეო ქუჩაში ვცხოვრობ ქუჩის ცხოვრებითო და მე პირველ რიგშიო ვაყინებო ჩემ ქურდულ და იმგენსო და მერე ვაყინებო ჩემ ოჯახსო არა ოჯახი დააყინე პირველ ადგილზე და დანარჩენი მერე ყველაფერი იმიტომ იცოდეთ ოჯახზე ტკბილი და ახლო არავინ არა ეს იცოდეთ აი ეს რაც ჩამოვთვალე მე აი ეს ახასიათებს კარგ ბიჭს კარგი ბიჭი არა აქვს მნიშვნელობა მომპარავი ხარ შენ თუ შრომელი კაცი ხარ არა აქვს მნიშვნელობა პატიოსან ადამიანს ვაშკაც კაცს და იყავით ჯენტლმენი რას ნიშნავს იცით აი კაცმა რომელმაც იცის გოგონასთან დალაპარაკება ქალბატონთან დალაპარაკება მამაკაცთან დალაპარაკება მოქცევა არა აქვს მნიშვნელობა სადმე თუ შედიხართ უბანში და დაჟე არ იცნობთ არავის და არ გიცნობთ იქ არავინ ხო შედიხართ უბანში ხალხს ხედავთ მიესალმეთ აუცილებლად გამოიჩინეთ თავაზიანობა ეს არის ეს უნდა გქონდეთ როგორც აქსიომა როგორც მამაო ჩვენო უნდა იცოდეთ გაიგე რომ თავაზიანობა არის თავარი რაღაცა არის კარგი ბიჭის ასე ვთქვა ხო და მე უკვე ნელ-ნელა თქვენ ეს დანების ფრიალი იარაღების ფრიალი ეს არ არის მანდამაინც ახლა იარაღი ყველას აქვს და უნდა გქონდეს მამაკაც იარაღი დამალული ეგ ასია მე სულ მქონდა და სულ მაქვს იარაღი მაგრამ მე იმ იარაღით არ ვირბენ ტყილა უბრალოდ თუ საქმეზე თუ წახვალ და აიღებ ეგ სხვა საქმეა მაგრამ იარაღი ციარული და იარაღის მარიაჟობა და ეს პატიოსან კაც არ ახასიათებს ეს ახასიათებს რას იცი რომ შენ ხარ ამ ცხოვრებაში ნოლი და იარაღით გინდა ხალხს შეაშინო და დაანახო თავი რომ მაგარი ბიჭი ვარ იარაღი მაქვს ან დანის პრიალი და რაღაცა ხელში ეგეთი არ არის ეს ლამაზი დამიჯერეთ კარგ ბიჭს და ადამიანს რომელსაც აქვს ცხოვრებაზე რაღაც фикрები და რაღაცა какие-то к жизни есть жизненные приоритеты ხო мозг აი twini და მოქცევა შენ გინდა თქვი რომ ისავარო რა ქვია პაპა რიმსკი მაგრამ არ ხარ პაპა რიმსკი ამიტომ ჯერ თქვენი პასტუქები და მოქცევებით დაანახეთ ხალხს რომ თქვენ პატიოსნები ხართ და ვაშკაცები ხართ და მერე უკვე თქვენს მაგივრად იტყვიან ვინც საჭიროა იტყვის რომ აი რა პატიოსანი კაცია და რა პატიოსანი ბიჭია და როგორი გაზბილია და როგორი კაკოიონ ვასპიტანი კაკონ აი ნივასპიტანი აი ეს არის ნივასპიტანი
და იტყვიან როგორი გაზრდილია, როგორი ვასპიტანი ბიჭია და ეს გოგოებსაც ეხება. განა გოგოებისთვის ლამაზია ის ახალგაზრდა გოგო რო პაპიროს გაირჭობს პირში, ქუჩაში და მიდის პაპიროსით და ცალხელში პაპიროსი უკავია ცალხელში ბოთლი. კი, პაპიროსის მოწევა არაფერი არაა, მაგრამ ყველაფერს აქვს მისი ადგილი და მისი სილამაზე. ახლა კაფეში თუ ზიხარ და ყავას სვამ და ეწევი პაპიროს არა აქვს, მაგას ცუდი ამაში არაფერი არაა ჯანმრთელობის გარდა. ჯანმრთელობას ავნებ თავს. შენ ჯანმრთელობას თუ არა, მეც კი არაფერს. მაგი ადრე იყო, მაგიო პაპიროსი წევა და შარვალში დადის და ბოზიაო. ახლა პატარა ხალხი ასე ამბობდნენ ადრე. გეიგე? ეს სტერეოტიპია ეს და ეს სტერეოტიპები გადადევით. ქალს თუ უნდა ბოზობა და გოგოს ის ივლის არ დაგანახებს. ისე მოიქცევა. გეგონება რომ ანგელ белая пушистая ангелочек და სინამდვილეში იმისთან რაღაცებს ჩადიან რომ мама моя родная ერთი ნაცნობი კაცი მყავდა არაბი სირიიდან ექიმი იყო და რას მეყვებოდა ახლა მაგი იქ ხომ მუშაობდა სირიაში ექიმად და მაგასთან დადიოდნენ გოგოები კბილის გასაკეთებელ და რაც შემოდიოდნენ ეცვენო კაროჩე ესო ის პარანჟა ხო აცვია პარანჟა შემოდისო კაბინეტშიო რაღაც გამოვიყვანდიო კაბინეტშიო ხოპ ამოიწევდა აიწევდა ამ პარანჯასო შიგნით არაფერი არ ეცვა ტიტველი იყო მზად იყო ყველაფერზაო ასე რომ მაგას მნიშვნელობა არ აქვს მნიშვნელობა აქვს იმას შენ როგორი გაზრდილი ხარ და როგორ ცხოვრობ და შენ თავის წინაშე როგორი патиосани ხარ. Ай ეს არის მთავარი, чтобы ты перед собой была или был честен и прав, и справедлив, чтобы тебе не было стыдно на себя смотреть в зеркало. Рошен შენი თავის არ შეცხვეს იმაში, რა ქვია, სარკეში ჩახედვა. ახლა რომ შენ მარტო დადგები სარკესთან ერთ-ერთი არავინ არაა და შენ ხარ და სარკე და შენ თავს ხედავ შენზე უკეთესად ხომ არავინ არ იცის ვინ ახარ ამ ცხოვრებაში ხო სიმართლე აი იქ როდესაც შენ თავს ეტყვი რომ ვა შენ შემოგევლე გრიშკა მაგარი კაცი ხარ რა შენ ყველას გვაქვს დაშვებული შეცდომები ცხოვრებაში არავინ არ ვართ ანგელოზები ანგელოზი და წმინდანი იყო იესო ქრისტე. დიდება მის სახელს და დანარჩენები ყველა ვარ ჩვენ გრეშნიკები. გრეშნიკები ესე იგი ყველას გვაქვს რაღაც გრეშნიკი როგორაა ქართულად. Короче, დაშვებული გვაქვს რა შეცდომები ყველას. არა ადამიანი რომ ამი არაფერი არ შემშლია ცხოვრებაშიო არა მაგრამ შეცდომას გააჩნია რა შეგეშალა აი ესეც კიდო არის ასე რომ აბა თქვენ იცით მე ყველანაირად ახალგაზრდებო შევეცდები რომ ჩემი წარსული ცხოვრებიდან გასწავლოთ რომ არ დაუშვათ ის შეცდომები რაც მე დაუშვი ცხოვრებაში და დანარჩენი უკვე თქვენ თავს ალბათ მიხედავთ და გაარკვევთ რომ სწორად იცხოვროთ და პატიოსნად და ვაშკაცურად გაიხარეთ კოცნით გულში და უფალმა უფლიდან სულ დალოცვილი ყოფილიყავით ჩემო ტკბილებო